ნინო, მახსოვს ბავშვობიდან, აჭარიდან, შენ იცი ჩემი კავშირი და სიყვარული აჭარის და აჭარლების მიმართ, ხელვა და შექერლება. ხო და შენ ქობულეთელი ხომ ხარ, გავაკეთოთ რა და ვაჩვენოთ ხალხსაც. ძალიან კაი პროდუქტია, გემრიელია, მაწიერია და ჯანსაღია. ჯანსაღია და როგორც იტყვიან აჭარლები, მადლი. მადლი. ხო, მე მგონი რომ მაგას რელიგიური ამბებიც აქვს, მაგრამ ბევრი არარელიგიური ოჯახიც ამზადებს უკვე. კი ბატონო. რაფერ ვარდებში ვზივარ ნახე აგე რა. რაფერი გაფუშფუშებულია. რა მის სილამაზეა ნახე. ზურა, ეხლა გავაკეთოთ ჯერ ხელვა ჩვენ. კი ბატონო. ესე იგი, მე ეხლა მაქვს აქა თანაბარი რაოდენობით. მოხალული მჭადის და პურის ფქვილი. ოღონდ ეს ორივე უნდა იყოს კარგად გამერდინებული, წვრილსაცემ. ხო. მე გამოგიწურე იმის შესაღებად სტაფილო და ჭარხალი. ნახე რაფერი კვასკვასაფერებია. დიახ ბატონო. მაგრამ ეხლა ჯერ ხელვას ვაკეთებ. კი ბატონო, გავაკეთებ. ამას შეურევ ეხლა მე, ნახე ეს გავაგრილე, იმიტომ რომ ცხელი იყო და ფრთხილად გაციებულიც არ უნდა, ნინო, იმიტომ რომ ახლაც აკეთებენ? კი, როგორ არა. ეხლაც აკეთებენ და ტრადიცია ჯერ კიდე შენახული არის ქობულეთში, როცა ქალიშვილის გათხოვილი ქალიშვილის მისტუმრებას მისტუმრება. აკეთებდნენ და ამას სულ მიგზავნიან მე, სულ აჭარლები სულ მიგზავნიან ბაირამზე და ამ დღესასწაულებზე ისედაც. ხო, სარიტუალო დანიშნულება. მოსახსენიებელი რო აქვს ჭიმის გარდაცვლილების მოსახსენიებელზე აკეთებენ და მიგზავნიან. აჰა. ა ბატონო, ეხლა ეს არის გამერდინებული ჭადის და პურის ფქვილი. მაგას უნდა შაქარი კი ბატონო. და კარაქი? კი. აი, ამას შეურევ შაქარს და კარაქს და იზილება კარგად. უნდა ორი სუფრის ყოზი თაფლი, 1 კილო ფქვილზე, ორივეა 1 კილო ჭადიც და პურიც. და მერე ბოლოს შეურევ თაფლს და მოიზილება კარგად. თუ შემთხვევით მუდში ფქვილს მოუკრავთ და არ შეიყვრება, ესე იგი აკლია სისველი. ამიტომ მდუღარე წყალს დავამატებთ დაახლოებით ნახევარ კილოს. ვეღარ მithმედა შევღებოთ რა. კი, მოიზილება კარგად, ვაძლევთ ფორმებს, ასეთ ფორმებს. ასეთი ფორმები ახლა მე არ მახსოვს. მე ვიცი ის მეორე. როგორ ფორმები იცოდი შენ? მე ვიცი ასე ორი სუფრის კოვს ასე ერთმანეთზე უსმევენ. კი ბატონო, მაგრამ ეხლა ხო ცოტა გავაკულტურებთ. აა, კაი ბატონო. ხო, ასეთები არ მინდა. ლამაზიც არის. ლამაზია ხო. კი ბატონო. ვერ მithმენდა მოი გავაკეთოთ რა. კი ბატონო, ეხლავე გავაკეთოთ. შენ აწმები გააკეთე შარშან, ნინო. დიახ. წელსაც გავაკეთოთ. გავაკეთოთ. ა ბატონო, უფ, ძალიან ლამაზებია, ზურიკო. ა? შეარჭებოთ. ამაზე მაინც მომეხმარე ეხლა. ეგ ძალიან ძვირფასი რამეა ნინო, იმდენი ზელვა და იმდენი ამბავი უნდა. ამას უნდა ძალიან დიდ ხანს ზელვა, ამ ბრინჯის ფქვილს. დაახლოებით 3 საათი, რომ გახურდეს კარგად. მერე უნდა დაფქული შაქარი, წვრილი ფრაქცია ეს მთლად ფქვილივით როა, ის არა. თორე დააცომებს. ასე ამბობენ ამისი სპეციალისტები. ა ჩემო ბატონო, ამის რეცეპტებს ყველაფერს დავწერთ, ხო გვინდა ზურა? რა ვიცი, თუ კი მოუნდება ვინმეს, რატო არა? დაგვიშლის ხელს რა. ხალი ჯობია ჯერ ყვითელი იყოს თუ რაღაც. მაგი მაგის ბრალია ნამდვილად რომ არ იღებება კარგად. რა, რის მითხარი? ის ფქვილი რომ იყო, ფქვილის არა, ზურა, ეს თბილი იყო. მაშინ. ხო და აგენი საიდან ჩამოვიდა? ქობულეთიდან ჩამევიდა? დიახ. თორე ესეც კარგად შეიღებებოდა. კაია აი ფოთოლი დამიჯერე შენ. არ მართა მეთქი რამხელა. უკეთე ამ სხალს ნახე. უშნოდ გამოდის. პროპორციონალნო. ეხ, არ ვარ რა. რა არ ვარ, რა მისი ლამაზია ნახე. კაი, თუ ლამაზია. მეც მე ვარ სილამაზის ექსპერტი. კი ხარ ნამდვილად. მაგას ვერ უარყოფს ვერა კაცი. აჰა. აჰა, უშენოდ მაინც არ გამევიდა, ხო ხედავ? უი, ეს რა ლამაზი გამოვიდა ეს მსხალი, ნახე. ნუ სუფრის გასალამაზებლად რა კაია რა. ძალიან. და მისართმევად ამას ესე მიართმევენ ხოლმე ქალიშვილს, რომ ივლენ მის ახალ ოჯახში. მშვენიერია. რატომაც არა. ერთი კიდე მინდა და შენზე კაის ვილაპარაკებ. მოიცი? კაი ხარ და კაის ბრძანებ. ქობულეთში არ იციან? კი ბატონო. კაი ხარ და კაის ბრძანებ. ის რა ფერი იყო ავტობუსი, ბატონი ავტობუსი? რაც უნდა შუქერ რაც მობრძანდება ბატონი ავტობუსი. მაგიც ქობულეთურია? კი. და თქვენი მამა თქვენების სახლში ბრძანდებიან? ძალიან ძველია, ქობულეთში მასე არავინ აღარ ლაპარაკობს. არა კაცო, რაღა დრო ის რა. თქვენი მამა თქვენები. ახლა ვიღარ ლაპარაკობს მას? და გუხტი ღელეზე. ეი და გუხტი ღელეზე. აჰა, რა ვქნათ სხვა? აბა ბატონო, ნახე რა სილამაზეა. აჰა. ქალიშვილი არ ყავს ნინო თუ არა გაატყუებდი. აბა, გავატყუებდი. ატმებსაც მოუტანდი. რა შეხერლამა მიმუქრთება? ნახე რა ლამაზებია. ჩვენი კრუჭუნა ატმები. მაგრამ მსხლები მართლა ძალიან ლამაზი გამოვიდა. მოი ამ თექვსზე გადმოვაწყობ მე ახლა მაგას ლამაზ. შექერლება. ხელვა და შექერლება. იქ. ახალ წელს ვთხოვ ნინოიას და გავაკეთებიე ბევრს და ახალი წლის სუფრა მოვფრთოთ ასე. ეს მას რომ გავატხუებ წუღებს იზეს..